7 წლის გახდა ლელასვეისი, მერვე წელი დაიწყო, რაც არსებობს. და თავიდანვე ვიცოდით ვინ იყავით თუ მალავდი იდენტობას? იცი რა, ჩემმა მეგობრებმა ღვთისწყალობა ხარ. მოდი. პატარა ალერგია. ხო. ჩემმა მეგობრებმა იცოდნენ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩემ პირად გვერდზე რადგან დებდი ამ ვიდეოებს და მერე ლელას ვოისი რო გავაკეთე, ნუ მეგობრებმა იცოდნენ, მაგრამ ბევრმა ამ 7 წლის თავზე, იმიტომ რომ შეიძლება გამომწერები მემატებიან სავარაუდოდ, ბევრმა როგორც ჩანს, ეხლაც არ იცის ვინ ვარ, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ხვდება კომენტარები, რომ ძალიან მაგრები ხართ ყველა, გოგოსი ან ბიჭი ან ქალი ან კაცი ანად და ძალიან სასაცილო, სხვათა შორის დედაჩემი აღმოვაჩინე, რომ დედაჩემი ამ ხალხს უწერდა ქვემოთ, არ ეზარებოდა და უწერდა ყველას, რომ მარტოა. მხოლოდ ერთი ადამიანია. დედები ძალიან დიდი მადლობა. შემატკივრებენ.